რატომ არის ასე მნიშვნელოვანი, რომ შევინარჩუნოთ წარსულის არქიტექტურული შედევრები? მაინც როგორ დაეხმარება ის არქიტექტორებს, რათა თავი გაართვან აწმყოსა და მომავლის გამოწვევებს, განსაკუთრებით ეკოლოგიურ პრობლემებს. ეს საკითხი უკეთ რომ გავიგოთ, უზბეკეთის პავილიონს დაგათვალიერებინებთ აქ, ვენეციის არქიტექტურის ბიენალეზე, რომელმაც ახლახან გახსნა კარი. ამ გამოფენის ყურადღების ცენტრში ტაშკენტის მოდერნისტული არქიტექტურის ერთ-ერთი შედევრი მასალათმცოდნეობის ინსტიტუტი სახელწოდებით მზე აღმოჩნდა. ეს კომპლექსი, რომელიც 1987 წელს აშენდა, მსოფლიოში მზის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ღუმელია. მაშინ ამ ღუმელს იმისთვის იყენებდნენ, რათა ენახა თუ რა განსხვავებული რეაქცია ჰქონდა სხვადასხვა ლითონის მასალას 3000 გრადუს ტემპერატურამდე გახურებისას. ამ პავილიონის დიზაინის სტუდია გრეისში განთავსება ჯაკომო კანტონისა და ეკატერინა გოლოვატიუქს მიანდეს. რთული იყო ამხელა ინფრასტრუქტურული კომპლექსის ამ არცთუ დიდ სივრცეში განთავსება. ამიტომ ეს ადგილი რამდენიმე ნაწილად დავყავით და ფრაგმენტების სერიების მეშვეობით გადმოვეცით ამ ტექნოლოგიის ყველაზე საინტერესო, ბუნდოვანი და პროვოკაციული ასპექტები. ამ გამოფენის შექმნაში რამდენიმე მხატვარიც მონაწილეობდა, მათ შორის ესტერ შეინფელდი. ყველა ეს ნივთი ინსტიტუტიდან არის მოტანილი. მე ვრცელი კვლევა ჩავატარე, რათა ყველაზე მნიშვნელოვანი ნივთები მომეტანა აქ და მეჩვენებინა, რომ ეს ინსტიტუტი მხოლოდ მოდერნიზმისა და არქიტექტურის გამო კი არ არის საინტერესო, არამედ ზოგადად მეცნიერებისა და იქ დასაქმებული მკვლევრების ყოველდღიური შრომის გამოც დასაფასებელია. მზის ინსტიტუტი შესანიშნავად წარმოაჩენს, თუ რა საოცარი კვლევები ჩაატარეს, რათა შეენარჩუნებინათ ტაშკენტში 1960 და 1990-იან წლებში აშენებული 20-მდე შენობა. თითქმის 5 წელი დაგჭირდა 21 თანამედროვე შენობაზე კვლევების ჩასატარებლად. აუცილებელი იყო აქ ჩამოსვლა ამ პროექტის უწყვეტობა, რომ აღგვენიშნა და პატივი გვეცა ვენეციის ბიენალეს კონცეფციისა და თემისთვის. this 2025 წელი პრეზიდენტმა გარემოს დაცვისა და მწვანე ეკონომიკის წლად გამოაცხადა. ამიტომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ უბრალოდ კი არ გაგვეცნო ამ შენობის მნიშვნელობა სხვებისთვის, არამედ დაგვეცვა კიდეც. შესაბამისად, წელს იგი იუნესკოს ნუსხაში შევა და ჩვენთვის ეს განსაკუთრებული რამ არის. ეს შენობა ეკოლოგიის დაცვის მიზნით არ აუგიათ. ის ააშენეს კოსმოსური და სამხედრო კვლევების ჩატარების მიზნით, მაგრამ მას ახალი ფუნქცია მოუძებნეთ, რადგან კაცობრიობა მიხვდა, რომ გარემოს დაცვა ძალიან მნიშვნელოვანია და მოულოდნელად ეს შენობა ამ კონცეფციას მოერგო. ვენეციის არქიტექტურის მე-19 ბიენალე 23 ნოემბრამდე გაგრძელდება.